საკითხი, რომელსაც მინდა შევეხო, ეხება თვითმართველობის არჩევნების დანიშნვას, რომელიც დავნიშნე 2017 წლის 21 ოქტომბერს. მოგახსენებთ შესაბამის აქტს, რომელიც გადაგზავნილია ამ მომენტისთვის კონტრასიგნაციაზე, საქართველოს კონსტიტუციის 73 მუხლის მეორე პუნქტის, საქართველოს ორგანული კანონის, საქართველოს საარჩევნო კოდექსის 123 მუხლის მეორე პუნქტისა და საქართველოს ორგანული კანონის ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის 159 მუხლის მესამე პუნქტის შესაბამისად მუნიციპალიტეტის წარმომადგენლობითი ორგანოს, საკრებულოს და თვითმმართველი ქალაქის, თვითმმართველი თემის მერის მორიგი არჩევნები დაინიშნება 2017 წლის 21 ოქტომბერს.